გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. ესე იგი, დღეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ 4 თავსართმოცილებადი ზმნა. ესე იგი, დღეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ aufmachen, zumachen, anmachen და ausmachen. უნდა ვისწავლოთ ეს 4 თავსართმოცილებადი ზმნა. აქამდე რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ნასწავლი სხვა თავსართმოცილებადი ზმნები, ანუ ვისაც გაქვთ ნანახი ის წინა ვიდეოები, სადაც ანუ თავსართმოცილებად ზმნებზე ვსაუბრობთ, იცით, გეცოდინებათ თუ რას ნიშნავს თავსართმოცილებადი ზმნა, მაგრამ ვინც არ იცით, გეტყვით რომ ესე იგი თავსართმოცილებადი ზმნა არის ზმნა, რომელსაც უღლების დროს სცილდება თავსართი. ანუ საწყის ფორმაში ზმნას აქვს თავსართი, მაგრამ მერე რომ როდესაც ვიღებთ ამ ზმნას და ვიყენებთ, მაგალითად ვაუღლებთ ახლანდელ დროში, აწმყო დროში. მაშინ სცილდება ამ ზმნას თავსართი და ასეთ ზმნებს ეწოდება თავსართმოცილებადი ზმნები. ესე იგი, დღეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ 4 თავსართმოცილებადი ზმნა და ეს 4 თავსართმოცილებადი ზმნა არის aufmachen, zumachen, anmachen და ausmachen. ესე იგი, მოდით პირველ რიგში დავიწყოთ aufmachen, zumachen, აი ამ ორი ზმნით. Aufmachen ნიშნავს გაღებას. Aufmachen არის გაღება და zumachen არის დახურვა. Aufmachen გაღება, zumachen დახურვა. ახლა ნახეთ რა ხდება. პირველ შემთხვევაში aufmachen, აი აქ auf არის თავსართი. Auf არის ამ ზმნის თავსართი. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? ანუ უღლებისას auf მოსცილდება ამ machen ამ ზმნას. ანუ მოდით ახლა ვაუღლოთ ეს ზმნა. აწმყო დროში, ახლანდელ დროში. ანუ მე ვაღებ, შენ აღებ, ის აღებს, როგორ იქნება. ნახეთ. Auf ეს მოსცილდება და იქ დარჩება machen. ზმნების უღლება ვისაც გახსოვთ. ნახეთ, ეს იქნება ich mache და ბოლოს თავსართი უნდა გამოვიყენოთ. კი მოსცილდება თავსართი ზმნას, მაგრამ ბოლოს უნდა გამოვიყენოთ ეს. ეს იქნება ich mache auf. ანუ მე ვაღებ. Ich mache auf. მე ვაღებ. Du machst auf. შენ აღებ. Du machst auf. შენ აღებ. ახლა ის აღებს. Er macht auf. Sie macht auf. Es macht auf. Er ვიცით რომ არის მამრობითი სქესი, sie არის მდედრობითი სქესი, es არის საშუალო სქესი. ახლა ჩვენ ვაღებთ. Wir machen auf. Wir machen auf. თქვენ აღებთ, ოღონდ მრავლობითში. Ihr macht auf. Ihr macht auf. ისინი აღებენ იქნება. Sie machen auf. Sie machen auf და ასევე გვაქვს თავაზიანი ფორმა, ხო? თქვენ აღებთ, ეს იქნება Sie machen auf. Sie machen auf. ნახეთ? ესე იგი, მე ვაღებ, ეს არის ich mache auf. ხო? Ich mache auf. მე ვაღებ. Panjara გერმანულად არის das Fenster. Das Fenster, Panjara. მაგალითად, მე ვაღებ Panjaras, ეს იქნება ich mache das Fenster auf. დააკვირდით თავსართი, გამოვიყენეთ ბოლოს და იმახსოვრეთ თავსართმოცილებადი ზმნების შემთხვევაში, როდესაც თავსართმოცილებადი ზმნა გვაქვს გამოყენებული წინადდებაში, აწმყო დროში, თავსართი ზმნას სცილდება და გამოიყენება წინადდების ბოლოს. Ich mache das Fenster auf. მე ვაღებ Panjaras. ან კარი. კარი გერმანულად არის die Tür. Die Tür, კარი. მე ვაღებ კარს იქნება ich mache die Tür auf. Ich mache die Tür auf. ანუ მე ვაღებ კარს. ესე იგი, Panjara ეს არის das Fenster და კარი ეს არის die Tür. ახლა გადავდივართ მეორე ზმნაზე, zumachen. Zumachen არის დახურვა. Zumachen არის დახურვა. ამ შემთხვევაში zu არის ამ ზმნის თავსართი. ანუ zu მოსცილდება ახლა ამ ზმნას. ახლა მოდით გადავიდეთ უღლებაზე, როგორი იუღლება ეს ზმნა. მე ვხურავ იქნება ich mache zu. Ich mache zu. შენ ხურავ du machst zu. Du machst zu. ის ხურავს იქნება er an sie
an es macht zu. ჩვენ ვხურავთ wir machen zu, თქვენ ხურავთ ihr macht zu, ისინი ხურავენ იქნება sie machen zu და თავაზიანი თქვენ ხურავთ. ეს იქნება sie machen zu. აი მაგალითად მე ვხურავ ფანჯარას. ფანჯარა ხომ არის das Fenster. მე ვხურავ ფანჯარას იქნება ich mache das Fenster zu. Ich mache das Fenster zu. ან კარს ვხურავ. კარი ეს არის die Tür. მე ვხურავ კარს იქნება ich mache die Tür zu. Ich mache die Tür zu. გადავდივართ ჩვენს მესამე ზმნაზე, ეს არის anmachen. Anmachen არის ჩართვა, ამ შემთხვევაში an არის თავსართი. მაგალითად, მე ვთავ იქნება ich mache an, შენ ვთავ du machst an, ის ვთავს er, sie, es macht an. ჩვენ ვთავთ wir machen an, თქვენ ვთავთ ihr macht an, ისინი რთავენ იქნება sie machen an და თავაზიანი თქვენ რთავთ, ესეც იქნება sie machen an. ესე იგი მე ვთავ, მე ჩავრთავ, ეს ხომ არის ich mache an. მაგალითად, შუქი გერმანულად არის das Licht. Das Licht. მე ვთავ შუქს, ანუ მე ჩავრთავ შუქს იქნება ich mache das Licht an. Ich mache das Licht an. An მაგალითად გათბობა. გათბობა გერმანულად არის die Heizung. Die Heizung. მე გათბობას ჩავრთავ. გათბობას ვთავ. ეს იქნება ich mache die Heizung an. Ich mache die Heizung an. და ჩვენი ბოლო მეოთხე ზმნა ეს არის ausmachen. Ausmachen არის გამორთვა. Ausmachen ეს არის გამორთვა. Aus არის თავსართი. მე გამორთავ, მე ვრთავ ეს იქნება ich mache aus. შენ გამორთავ იქნება du machst aus. ის გამორთავს იქნება er, sie, es macht aus. ჩვენ გამორთავთ wir machen aus. თქვენ გამორთავთ იქნება ihr უკაცრავად უმრავლობითში თქვენ იქნება ihr macht aus. ისინი გამორთავენ იქნება sie machen aus. და თავაზიანი თქვენ გამორთავთ ეს იქნება sie machen aus. ნახეთ, შუქი ხომ არის das Licht. შუქს გამორთავ იქნება ich mache das Licht aus. Ich mache das Licht aus. ანუ მე შუქს გამორთავ. ან გათბობას გამორთავ იქნება ich mache die Heizung aus. Ich mache die Heizung aus. ესე იგი, მეგობრებო, დღეს ჩვენ ვისწავლეთ 4 ზმნა. ეს ზმნები იყო aufmachen, ანუ გაღება, zumachen, დახურვა, anmachen, ჩართვა და ausmachen, გამორთვა.